იესო ქრისტეს ჯვარცმა. იესო ქრისტე ღმერთად ირწმუნა და მისი მოძღვრება მხოლოდ ზოგიერთმა ისრაელელმა მიიღო. ხალხის უმეტესმა ნაწილმა კი უარყო. ეს უფრო იმიტომ მოხდა, რომ მღვდელთმთავარნი და მწიგნობარნი ემტერებოდნენ მაცხოვარს. იმიტომ რომ ქრისტე იმათ სუდსაქციელს ამხელდა და მათ ბრმა მწყემსებს უწოდებდა. მღვდელთმთავარნი და მწიგნობარნი ხალხს ეუბნებოდნენ: ჩვენ კარგად ვიცით, რომ იესო დურგლის იოსების შვილია, არადა თავს ღმერთის ძეს უწოდებს. ეს ღვთისგმობაა. რომის იმპერატორის მთავარ მართებელთან პილატესთან აბეზღებდნენ იესოს. თავი მეფე დავითის მემკვიდრედ მიაჩნია, უნდა ხალხი ააჯანყოს, იმპერატორის წინააღმდეგ რომაელები გარეკოს და თავი ისრაელთა მეფედ გამოაცხადოსო. ამ დაბეზღებამ გაჭრა. მაშინ მღვდელთმთავრებმა ქრისტეს დაჭერა გადაწყვიტეს, რათა სამართალში მიეცათ. მაცხოვრის დაჭერა მათ ერთმა მისმა მოწაფემ, იუდამ გაუადვილა. მან გაყიდა თავისი მოძღვარი და ღმერთი 30 ვერცხლად. ასწავლა მისი სამყოფელი. ღამით თავს დაასხა მღვდელთმთავრები და გუშაგები და დააჭერინა. დღისით დაჭერა ვერ გაბედეს, რადგან ხალხის აჯანყების ეშინოდათ. მისცეს მაცხოვარი სამართალში. განსჯის დროს ქრისტემ თავი ღვთის ძედ აღიარა. მაგრამ ქვეყნის მეფობის სურვილი უარყო. მეუფება ჩემი, არა ამის სოფლის საგანი არს. პილატემ იესოში ვერ დაინახა ვერცერთი დანაშაული და ის გაამართლა. მაგრამ რადგანაც მღვდელთმთავრებისაგან აღელვებული ხალხი ხმამაღლა და დაჟინებით ითხოვდა იესოს სიკვდილით დასჯას, ამიტომ სულ მოკლე პილატემ მათ უფლება მისცა ეწამებინათ და ჯვარს ეცვათ ქრისტე. თავად კი თქვა: უბრალო ვარ მე მაგ მართლის სისხლისგან. ამაზე ხალხმა უპასუხა: სისხლი მაგისი ჩვენ ზედა და ჩვენ შვილთა ზედა. მაცხოვარი წაიყვანეს გოლგოთას მთაზე. აქ სჯიდნენ ყველა დამნაშავეს. აქ აღმართეს დიდი ჯვარი და აიყვანეს ქრისტე და გააკრეს ზედ. როცა ჯვარს აცვავდნენ იესოს, ის კი არ წყევლიდა თავის მწვალებლებს, არამედ უფალს ევედრებოდა: მამაო, მიუტევე მათ, რამე თუ არ იციან, რას აიქმან. მასთან ერთად ჯვარს გააკრეს ორი ავაზაკი, ერთი ქრისტეს მარჯვნივ და მეორე მარცხნივ. შეუბრალებელი მტერი ჯვარზეც კი არ აძლევდა მაცხოვარს მოსვენებას. ისინი დაცინვით ეძახოდნენ: თუ შენ ხარ ძე ღვთისა, ჩამოდი ჯვრიდან და მაშინ გირწმუნებთ. ერთმა ჯვარცმულმა ავაზაკმა კი დაცინვით უთხრა იესოს: თუ შენ ხარ ქრისტე, იხსენ შენი თავი და ჩვენც. სამაგიეროდ მეორე ავაზაკმა უპასუხა თავის ამხანაგს: ღმერთი არ გწამს, რომ მაგას ეუბნები? ჩვენ სამართლიანად ვისჯებით. ეს კი უსამართლოდ. ეს რომ თქვა, სახე იესოსკენ იბრუნა და მოწიწებით უთხრა: მომიხსენე მე უფალო, ოდეს მოხვიდე სუფევითა შენითა.
მაცხოვარმა უპასუხა: ჭეშმარიტად გეუბნები შენ, დღესვე ჩემთან იქნები ცის სასუფეველში. ჯვრის ახლოს იდგა საშინლად მწუხარე ღვთისმშობელი მარიამი და მდუღარეთ სრემს ხვრიდა. მის გვერდით იყო იესოს საყვარელი მოწაფე იოანე. მაცხოვარმა გადმოხედა დედას, იოანეზე ანიშნა და უთხრა: აგერ შვილი შენი. მერე იოანეს ანიშნა მარიამზე და უთხრა: აგერ დედა შენი. სამხრობის დრო იქნებოდა, როდესაც იესომ საშინელი ტანჯვის შემდეგ მიაბარა თავისი ღვთაებრივი სული უფალს. მაშინ მზე დაბნელდა. იერუსალიმის ტაძრის საკურთხევლის ფარდა შუაზე გაიხა და საშინლად იძრა მიწა. ბევრი საფლავიდან ქვა გადაგორდა.